პოსტალიონი ჟურნალისტი მობრძანდი რატი ჯიჭონაია ჩვენი სტუმარი თათული გადმოდიდან რატი დაბრძანდი რატი დაბრძანდი ჩვენთან შეხება ყოველ ჩვენი ფეხი თქვენ სტუდიაში ძალიან გაიქნება კეთილი მოგლეთ რა მოისმინა ჩემო ყურმა მე არ ვიცოდი ჩემო რატი და მოდი დავიწყოთ ესე ახლა სახელგვარი შეიძლება არ ვთქვათ იმ კომპანიას სადაც მუშაობდი მაგრამ გამოსtildeება და სად და როგორ მოხდა შენი უფლებების დარღვევა და მოგვიყევა ამბის შესახებ. აი მოკლედ დავიწყებ იმით რომ ანუ 16 წლიდან ვცდილობ რომ ვიმუშაო და ვცდილობ რომ მქონდეს ჩემი შემოსავალი. ძალიან კარგია. ჩემი თავდახრა შენ. ახლა 16 წლიდან ვმუშაობ, ოღონ 16 წლიდან აი რაღაც პატარა სამუშაოებს ვასრულებდი ხოლმე, როგორც არის ფლაიერების დარიგება მაგალითად. და პარალელურად სწავლობდი. და პარალელურად კი სკოლაში დავდიოდი, სწავლობდი ამ პერიოდში და ამ ფლაიერების დარიგების შემდეგ უკვე როდესაც გავხდი სრულწლოვანი 18 წელს ოფიციალურად შეგეწყო სამსახურის ხო, როდესაც უკვე ოფიციალურად შემეწყო და დამეწყო მუშაობა, დავიწყე მუშაობა ერთ-ერთ კომპანიაში, გაყიდვების სფეროში, ტანსაცმელების მაღაზიაში ვმუშაობდი არაერთში. ხოჩა, ანუ დაახლოებით ხო? დიახ. დაახლოებით 4 სამსახური მაქვს გამოცვლილი. ტანსაცმელების გაყიდვის. კარგად იცნობ ამ სფეროს. კი, ერთგვარად. ვიცნობდა ძალიან რთულია, სიმართლე რომ გითხრათ, იმიტომ რომ კი, ძალიან რთულია, იმიტომ რომ გიწევს უზომოდ ბევრი მუშაობა, თუმცა არ გაქვს ანაზღაურება შესაბამისი. რას გულისხმობ ახლა ამაში? მაგალითად მე უნივერსიტეტის გამო მუშაობდი ნახევარგანაკვეთზე. გასაგებია. და ესე იგი მიწევდა 4 საათი, 5 საათი მუშაობა კვირაში 4 თუ 5 4 დღე. კვირაში 20 საათი სავარაუდოდ ხო რომ გაკეთავთ. და კონკრეტულად ეს ერთი დავალება არ მქონდა, რომ აი მაგალითად უნდა ყოფილიყავი ან დარბაზში, ან ეგრეთ წოდებულ გასახდელში გამოტანა ნივთების რაღაცა ან საწყობში ან რაიმე მოსალაროსთანაც, ანუ არ მქონდა ყველაფერს ითვისებოდა ხარ კონსულტანტი და მეწოდა ძალიან ბევრი საქმის ერთდროულად კეთება და ყოფილა შემთხვევა, ანუ ერთ-ერთ ტანსაცმელობის მაღაზიაში, იმიტომ წამოვედი სამსახურიდან, რომ იყო ძალიან ნაკლებობა თანამშრომლების, შეიძლება ითქვას მე რატომღაც ამას ვაბრალებ, იმიტომ რომ რაღაც სხვა მიზეზს ვერ პოულობ ახლა ამისთვის, რა მქონდა ძალიან ბევრი ოვერტაიმი, ანუ 17 საათები ნამუშევარი, გულისხმობ ახლა რა სამაში. ეს იყო, მოკლედ, ტანსაცმელი, როდესაც ჩამოდიოდა მოწყვეტიდან, ამ ტანსაცმელებს მე ფუთებში ხსნიდით ხოლმე, გაფასოვებდით და ვამზადებდით, ასე რომ ვთქვათ, დარბაზში გასატანად და თუ სწორად მახსოვს, ამ სამუშაოზე დაახლოებით ალბათ ესე 25-30 საათი მქონდა ზედმეტად. ნამუშევარი ოღონ რამდენიმე ხნის განმავლობაში, რანუ ასე ერთ სისტემატიური სახე მიეცა, ხო, ამ ყოველ სისტემატიური სახე მიეცა, ანუ როგორ გითხრა, ანუ სხვა იდეაში მარტ არავინ არ იყო, რომ ხდებოდა. რაღაც გადანაწილებული გქონდა მოვალეობა და მახსოვს, რომ მაგალითად ერთ დღეს იმის გამო ალბათ ნახევარგანაკვეთზე ვმუშაობდი, დამიბარეს 9-12 საათზე. რატი მე მინდა ვთქვა, რომ ეს რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, აი ფინანსურ ანაზღაურებასთან დაკავშირებით, ეს არის მსოფლიო პრობლემა, მსოფლიო გლობალური პრობლემა. აი სხვა კიდევ აი ესეთი მნიშვნელოვანი, რომელსაც შეიძლება ვთქვა, რომ ეს უბრალოდ არ შეიძლება. აი ეს უფლებები როცა იზრდება, უფრო გამოკვეთილად, აი მსგავსი რამე თუ ყოფილა. კი, ახლა ის უბრალოდ მან მივიდოდი, ეგ უნდა მეთქვა. მოკლედ 12 საათზე რომ მივედი, 9-ე მომიწია მეორე დღის 12 საათზე წასვლას ახლში, იმიტომ რომ ფიზიკურად იმდენი რაღაცა იყო და დამიკროვდა, ნუ რა თქმა უნდა, ოვერტაიმები, 17 საათები სამუშაო. რა თქმა უნდა, ეს არის ახებოდა ხელფასზე, ისახებოდა დასვენების დღეები, მემატებოდა იდეაში. რა მინდა კიდევ გკითხო? ანუ შენ ამბობ, რომ როდესაც მივედი სამსახურში, ბევრ სხვადასხვა საქმიანობას ვეწეოდიო. დამქირავებელმა ამ დროს მოლაპარაკებისას როგორი იყო თქვენი მოლაპარაკება? ხო, გაგაფრთხილა თავიდან. ანუ მხოლოდ ხელშეკრულებაში რა ეწერა, რომ შენ ვალდებულიყავი, რომ განკარგულა ეს, თუ მხოლოდ ერთ პოზიციაზე, მაგრამ მე რა სიტყვიერად ხდებოდა, მოდი ბარემ აქ ხარ და სიტყვაზე რაღაც სხვა რამე გააკეთე. მოდი ესე. აი რაში იყო პრობლემა? ცოტა უშნოდ ვიტყვი, რომ ეს იყო იდეაში დაწინაურება ბრჭყალებში, რა, რომ ანუ კონსულტანტი როცა ხარ დარბაზში და მე
გადადი ხარ სალაროსთან, ეს არის დაწინაურება. მაგრამ ეს ოფიციალურად არის კონტრაქტში ჩადებული. ეს კი, წერია კონტრაქტში, შეიძლება ანუ გადაწინაურების მხრივ, ანუ განვითარების საშუალება გაქვს, მაგრამ ანუ ნაკლებად იცვლება რაღაც ხდებით, ანუ მე მაგალითად ახლა კონსულტანტი რა ვიყავი და სალაროსთან გადავინაცვლე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ სიტყვაზე ხელფასი მომავალ. ანუ ჩვენ რაზეც საუბრობთ? აი თათული რა კითხვაც დასვა, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ? ეს ყველაფერი კონტრაქტში ეწერა, ესე იგი, ხო? წერია გარკვეული რაღაცა, მაგრამ უმეტესობა, რასაც ვაწყდებოდი ხოლმე, აი მაგალითად ახლა კონტრაქტში წერია ისიც, რომ ზედმეტი ნამუშევარი საათები დასვენების არ უნდა ანაზღაუროს, ხო? აი აქედან მოვაყოლე თავიდან რომ დავიწყე. ანუ იცი რა მინდა, რატი ბოდიშს ვიხდე ხშირად გაწყვეტინე და რატომ? იყოს შენგან შემთხვევა, როდესაც აი ამ ყველაფრის შემდეგ შენ ამოიღეხმა და მიხვედი ვიღე შენ ამ საქმეთან უთხა რომ ბატონო ესა და ეს მე ვაკეთებ ამ და ამ საქმეს, დამავალეთ კიდე ზედმეტად რაღაც საქმე და ან ანაზღაურება მომესთან უმაწვალებთ ამდეს. იყო ესეთი რაღაცა საუბრები თქვენ შორის? პასუხი რა იყო? აი ახლა ეგ უნდა მეთქვა, მივედი და ვთხოვე რომ როგორი თემა იყო, იცით, ანუ ზედმეტ სამუშაოებს, ზედმეტ საათების ანაზღაურებაზე რომ მიდიოდი, თითქოს კომპლექსი გქონდა რა, იმიტომ რომ ვერ გეუბნებოდნენ რომ მოდი დაისვენე და ანუ რო ამომივიდა მე წელში რომ ამდენი საათი და რაღაცა რომ ჭირდებოდა სიტყვაზე უნივერსიტეტში ფიზიკურად ვერ გავდიოდი, მივედი და უთხარი რომ მეთქე ესე და ესე რაღაცა. და პასუხი რა მეია? პასუხი იყო ცოტა ისეთი რომ ანუ აი რა გავაკეთოთ, აი ცოტა ის რო გახუდრებენ რომ მოდი რა ეხლა შეგვიწყე ხელი და რაღაცა. აი პასუხი იყო იმათ ხდა მორიდებული, აი მორიდებული ძამინდა რომ შენ გადაგიხადო, მაგრამ რა. იცი რა, მე ეხლა უნდა ჩავერთო ამ საუბარში, პასუხი მორიდებულია, თამამია, მომიტევეთ თუ ასე შემდეგ ჩვენ ყველას გვაქვს იმის უფლება რომ დავიცვათ ჩვენი საკუთარი თავი და საკუთარი უფლებები და რა უფლებები გვაქვს, როგორ უნდა დავიცვათ საკუთარი თავი, სწორედ ამაზე ახლა მინდა სტუდიაში მოვიწვიოთ არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატების ხელმძღვანელი ნელი არჩილ კაიკაციშვილი, რომელსაც სწორედ აი ამ თემაზე დაუსვა სიტყვას მოგზანდით. დამარჯობა ჩვენთან. მოკლედ ბატონო არჩილ, თქვენ ალბათ ისმედით რატის საუბარს და მე როგორც ვიცი თქვენ ძალიან ბევრ მონიტორინგს ატარებთ და ალბათ რაღაცა შიდა ხო თქვენი ორგანიზაცია ალბათ შიდა კვლევებიც გაქვთ. იცი რა მაინტერესებს? აი ამ შემთხვევაში უფრო საჯარო სექტორია დამრღვევი თუ კერძო სექტორი უფლებების? მოგესალმებით უცნერეს ყოვლისა, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ჩვენ მივესალმებით მედიას, რომელიც შრომითი უფლებების საკითხზე მუდმივად საუბრობს და ასეთი გადაცემები ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ყველა დამსაქმებელი, რომელიც იგივე პრობლემის წინაშე დგას, როგორც ბატონი რატი, იყოს უფრო მეტად ინფორმირებული იმ უფლებების თაობაზე, რომელიც შრომითი სამართლებრივ ურთიერთობებში არსებობს და წარმოიქმნება. ჩვენი სტატისტიკით და ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, თამამად შემიძლია ვთქვა, რომ კერძო სექტორი უფრო მეტად არღვევს შრომით სამართლებრივ ურთიერთობებს, კონტრაქტს, დასაქმების კონტრაქტს, ვიდრე ეს საჯარო სამსახურში ხდება, თუმცა ბოლო პერიოდში 2020 წლიდან უკვე ჩვენ უკვე არაერთი ესეთი საქმის წარმოებელი ორგანიზაცია გავხდით, სადაც სხვადასხვა საჯარო დაწესებულებებში განხორციელებული რეორგანიზაციის შედეგად აბსოლუტურად უსაფუძვლოდ იქნა დათხოვნილი ცალკეული კვალიფიციური მუშაკები, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შევეხოთ იმ ვთქვათ სეგმენტს, ვინც ყველაზე მეტად არღვევს შრომით უფლებებს, ეს არის კერძო სექტორი, ეს არის სამწუხარო ბიზნესი და ალბათ საზოგადოება მიიღებდა ინფორმაციას, ახალგაზრდა ადვოკატებმა გუშინ შეუქმნით კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრეცედენტი, რომელიც შეეხება სუპერმარკეტების ქსელში დასაქმებულ თანამშრომელთა უფლებებს. უბრალოდ მე დავასახლებ, იმიტომ რომ ეს საჯარო кейსია, მაღალი საჯარო ინტერესის მატარებელი საქმეა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე წლის წინ დაიწყო დისკუსია იმის თაობაზე, არღვევდა თუ არა ფრესკო დასაქმებულთა უფლებებს და ამაზე ფრესკოში დასაქმებულმა თუ ყოფილმა თანამშრომლებმა ღიად საჯაროდ არაერთი აქტიურობა განახორციელეს, კომპანიამ მიიჩნია რომ ეს იყო ცილისწამება და ძალიან უცნაურ რამს გაგდნენ უკაცრავად. დიახ, რა საკურველია, მიმართა სასამართლო, სამწლიანი ძალიან რამდენიმე მოსამართლე შეიცვალა და დრო ამან მოითხოვა ამის გამო, მაგრამ გუშინ პირველი ინსტანციის სასამართლო დასრულდა და შეიქმნა შრომით სამართლებრივი ურთიერთობების დაცვასა და გამხატვის თავისუფლების კონკურენციის პირობებში არსებულ
დავებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მძლავრი პრეცედენტი, ასეთი თქვა დავებით სასამართლო პრაქტიკა არ არის განებიურებული და ამიტომ ვამაყობ ჩვენ ამ თვალსაზრისით. ფრესკომ წააგო და ეს არის სრულიად ინსტიტუციური მოვლენა. მე სრული პასუხისმგებლობით მინდა განვაცხადო, რომ ეს სტრატეგიული სამართალ წარმოების ფარგლებში, განსაკუთრებით სუპერმარკეტების ქსელში, ჩვენ ცხოვრობთ ამ ქალაქში და უნებრივია ვიცით, ხო, ეს პრობლემა რაც არსებობს, არის მოტივაცია, რომ მივიდნენ მენეჯერებთან, დამსაქმებლებთან, ხელმძღვანელობასთან და ყოველთვის დააყენონ უნდა ის საკითხი, რომ შრომითი უფლება ესეთი აბსტრაქტული თემა არ არის, იმიტომ რომ შრომითი უფლება კანონმდებლობიდან გამომდინარეც არის კონკრეტული მიზეშედეგობრივი კავშირიდან გამოხატული რაღაცა შემთხვევები, კერძოდ დამსაქმებელს ავალდებულია, რომ განახორციელოს დასაქმებულის ადგილზე სამუშაო პირობებით უზრუნველყოფა. მე ვარ არაერთი სუპერმარკეტის მომხმარებელი და ხშირად ღამის საათებშიც მიწევს ხოლმე რაღაც პროდუქტის შეძენა და მე ვხედავ თუ რა ნამდვილად ღირსებასთან შორს მდგარი პირობები არსებობს და ხშირ შემთხვევაში ასეთი ბრენდული მარკეტის ერთი თანამშრომელს უწევს შეითავსოს როგორც კონსულტანტის, ასევე მენეჯერის, ასევე მომარაგებლის შემთხვევაშიც მინახავს. გარდა ამისა, მე მინდა გითხრათ, რომ სამწუხარო შემთხვევებია და არაერთი დავარი მიმართული სასამართლოში ბრენდი კომპანიების მხრიდან. ჩვენ ამ დღეებში კიდევ ერთი ძალიან ჩემთვის ძალიან მოულოდნელი, მაგრამ ერთ-ერთი ბრენდი მაღაზიათა ქსელიდან გათავისუფლებული მენეჯერის საქმეს გავხდით საზოგადოებისთვის ცნობილს, რომელიც გათავისუფლდა დისკრიმინაციის და გენდერული ნიშნით, რაც სასამართლომ მიიღო ეს წარმოებაში. მაგრამ ასევე სამწუხაროდ უკვე 2020 წლიდან, რაც ჩვენს პრაქტიკაში არსებული საქმეებიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას, სამწუხარო ტენდენცია უკვე შეინიშნება, როდესაც უცხოური საწარმოს ფილიალები, რომლებიც საქართველოში არიან წარმოდგენილი და მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტებზე მუშაობენ, აქ დასაქმებული მუშახელის ტოტალური უფლებების დარღვევასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ეხლა მივიღეთ ერთ-ერთი აზერბაიჯანული კომპანიის საქმე, რომელმაც ათეულობით მუშა ხელი ინფრასტრუქტურული პროექტის ვთქვათ განხორციელების პროცესში ჩართო, მათ უკან ოჯახებია, ბუნებრივია, 5-6, 7 თვის გადაუხდელი ხელფასები არსებობს და ეს ხელფასი არის სოციალური მნიშვნელობის უფლება ადამიანისთვის და ბუნებრივია მთავარი ინსტრუმენტი ადამიანის უფლებების და შრომის უფლებების მიმართულებით. ასე რომ გადატვირთულია, მინდა გითხრათ, საერთო სასამართლოებში შრომითი დავებით, თუმცა ბოლო პერიოდში სასამართლო სისტემაში მოსული ახალი მოსამართლეები, ჩვენ ღმად უნდა შევისწავლოთ ამ მოსამართლეების ბიოგრაფიაც, მე მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ესეთ სკუპულოზურად უდგებიან თითოეულ საქმეს და აქვე მინდა ეს თემა რომ ამოვწურო, რაოდენ სასიხარულოა და რაოდენ დასაფასებელია ის გარემოება, რომ ბოლო პერიოდში, ბოლო წლებში უფრო სწორედ, სასამართლოებიდან შრომითი დავებზე გამოსული ყველა გადაწყვეტილება სრულად დასაბუთებულია ევროსასამართლოს პრაქტიკით. ეს არის ის მაღალი სტანდარტი და ხარისხი, რომელსაც ქართული სასამართლო გვთავაზობს. რა მინდა გკითხოთ, რა ეს ყველაფერი გასაგებია, თუმცა აი ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის, რა თუნდაც რატი, თუნდაც მე, რა უნდა იცოდეს მოქალაქემ ზუსტი მისი, ანუ მისი უფლებები, რა უნდა გააკეთოს კონკრეტულად, რა ნაბიჯი თუ იქნება, ანუ რა უნდა იცოდეს პირველ რიგში და მეორე, თუ მისი უფლებები დაირღვა სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს, კონკრეტული ნაბიჯები სად წავიდეს, რა გადადგას, იმიტომ რომ ალბათ ადამიანებს გონიათ, რომ აი სასამართლოში წასვლა, ადვოკატის აყვანა, ეს ყველაფერი არის ფინანსებთან დაკავშირებული, ცოტა დაბნეულები არიან, შესაძლოა ამის ფინანსური მდგომარეობა არ აქვს. რა ვურჩიოთ კონკრეტული ნაბიჯები? ჩვენი ორგანიზაციის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენთან იურიდიული კონსულტირება არის სრულიად უფასო და საქართველოს ამ თვალსაზრისით გამორჩეულია იურიდიული სფეროს თვალსაზრისით, რომ თუ ადამიანის უფლება ერღვევა და ერღვა, ვიდრე რაიმე გადაწყვეტილებას მიიღებს, მან გაიაროს იურისტთან ურთიერთობა და არა მარტო შრომით დავებში, მე ვხედავ საქმეებს, როდესაც უკვე
ასე თქვა, ჩვენს ტერმინოლოგიაზე ჩაოხრებულია და შემდგომ მიმართავენ იურისტს. არა, თავიდანვე უნდა მოხდეს ბროული რეაგირება. აუცილებლად უნდა იყოს. აი კონკრეტულად რა პუნქტები არსებობს? შესაძლოა სხვადასხვა კონტრაქტი არის, სხვადასხვა პუნქტები დაგვიდებია სპეციფიკიდან გამომდინარე, მაგრამ აი ეს ყველაზე აუცილებელი ოქროს წესები, ასე ვთქვათ, რა შეიძლება. მას აქვს უფლება, რომ იცოდეს მის შესახებ იმ შრომის შინაგანაწესი, რა სტანდარტებს აწესრიგებს, იმიტომ რომ შრომის ხელშეკრულებაზე ხელმოწერა არნიშნავს იმას, რომ შრომის ხელშეკრულებაში, ასე ვთქვათ, პრინციპების დონეზე წარმოდგენილი გარკვეული დებულებები არის ის მთავარი, რომ ის იქაც აღარ არის, ასე ვთქვათ. არსებობს შინაგანაწესი, რომელსაც ხშირ შემთხვევაში არათუ ხელსაწერ, ხშირ შემთხვევაში ხელმისაწვდომიც არ არის და ხელმოწერა აუცილებელია, რომ ეცნობი ამ შინაგანაწესს და ყველა დამსაქმებელი არის ვალდებული, რომ ეს შინაგანაწესი გააცნოს აუცილებლად. და რამოდენიმეჯერ ყოფილა სიტუაცია, რომ სამწუხაროდ ჩვენ მოქალაქეებს იმის ანუ კონტრაქტი უნდა წავიკითხოთ ყურადღებით. ძალიან ხშირად ყოფილა ეს იმდენად არბანული ჭეშმარიტება. კი, მაგრამ ამის გამო ბევრჯერ ყოფილა. ამის გამო ძალიან ბევრჯერ ყოფილა. რაღაც მინდა თქვა, ჩელეს ძალიან საინტერესო კითხვა აქვს, სანამ უბრალოდ ამ კითხვაზე გადავა, აუცილებლად უნდა გკითხოთ. ნახეთ, ხშირ შემთხვევაში იცის ადამიანმა, რომ მისი უფლებები იღვევა, მაგრამ იმის გამო, რომ მას ეშინია სამსახურიდან გათავისუფლება, ამიტომ იკავებს თავს. და რა მაინტერესებს, თქვენ ამ შემთხვევაში არ გაქვთ ხომ ჩარევის უფლება თუ არ არის მომჩივანი? რა თქმა უნდა, გვაქვს ჩარევის უფლება. ჩვენ ერთი ცნობილი საქმე იყო პროკრედიტ ბანკის წინააღმდეგ, ესეთ საჯარო ინტერესის кейსი იყო, როდესაც თანამშრომლის გათავისუფლება დააპირეს იმის გამო, რომ ყველა კლიენტს ის მიმართავდა დამშვიდობების დროს, რომ ღმერთმა დააგლოცოს. ამ ფრაზის გამო მოხდა გათავისუფლება. ჩვენ საერთო სასამართლოებში ყველა ინსტანცია მოვიგეთ, მაგრამ მე თქვენი კითხვის პასუხად გამახსენდა ეს кейსი. მოცემულ შემთხვევაში იქ წინწრებად იყო გათავისუფლების იდეა წარმოდგენილი და დასაქმებულს ეუბნებოდნენ, რომ იცით რა, იქნებ თქვენ რომ მომავალში სხვა დასაქმებულთან არ გაგიჩნდეთ პრობლემები, კარგი რეკომენდაცია მოგცეთ ცნობაც და ახასიათებაც. მოდი შეთანხმებას მოვაწეროთ ხელი, რომ მშვიდობიანად შორდებით. არა და არსებითად იღვეოდა ამ ადამიანის უფლებები, ხო? შესაბამისად, ვიდრე ჩვენ არსებობს შრომის კოდექსი ბუნებრივია, რომელიც ყველა დასაქმებულს იცავს და მას ხჭურავს გარკვეული სერიოზული ვალდებულებები, რომ დაცვის სერიოზული გარანტიებია. ვიდრე გათავისუფლება ან გათავისუფლების მოთხოვნა არ ჯდება შრომის კოდექსის 37-38 მუხლების ფარგლებში. ეხლა იურისტი შემოვიდა ჩემში. ასე ვთქვათ, მაგრამ ეს მთავარია, რომ გათავისუფლების საფუძვლები უნდა არსებობდეს ლეგიტიმური, ის ლეგიტიმური მიზნით უნდა იყოს წარმოდგენილი და არავითარ შემთხვევაში ხელი არ უნდა მოაწეროს დასაქმებულმა იმ განცხადებას, რომელთაც მიმართავს კომპანიას თუ ხელმძღვანელობას, რომ იცით რა, მე თქვენთან ჩემი ნებით და სურვილით ვტოვებ თანამდებობას. ეს იმას და ამ შემდგომ ხშირად გვაქვს ყოფილი საქმე, რომელიც ჩვენ არ ავიღეთ, იმიტომ რომ იურიდიული პერსპექტივა არ გააჩნდა, იმიტომ რომ მან უკვე იურიდიული ნება გამოხატა ამ განცხადებით, რომელსაც ის არ ეთახმება. კარგი, რა მაინტერესებს, თქვენი ორგანიზაციის საკანონმდებლო წინადადება ერთ-ერთი იყო სტაჟირების შრომის სტაჟში ჩათვლის. რამდენად პერსპექტიულია ეს საკითხი, რამდენად აქვს შანსი, რომ ეს თქვა კანონმდებლობა, ასე თქვა, იყოს სისხლულში მოყვანილი? ჩვენ არა მარტო საერთო სასამართლოებში შრომის უფლებების მიმართულებით ვართ ძალიან აქტიური ორგანიზაცია, არამედ ჩვენ ვცდილობთ, რომ შრომის სამართლებრივი ურთიერთობები საკანონმდებლო დონეზეც იყოს დამაგრებული, ასე ვთქვათ. ამიტომ მოგახსენებთ არა მარტო ამ კანონპროექტზე, არამედ კიდევ ერთ საკანონმდებლო წინადადებაზე, კერძოდ ჩვენ ერთ-ერთი ჩვენ საქართველოს პარლამენტს შევთავაზეთ და განხილვის პროცესშია საკანონმდებლო წინადადება და პარლამენტი დაგვიწერდა, რომ შრომის კოდექსში მსხვილი პაკეტური ცვლილებების დროს ეს საკითხი იქნება განხილული და თქვათ დასმული. ბატონ დიმიტრი ცკიტიშვილი იყო ამ ჯგუფის ხელმძღვანელი და მასთან მქონდა არაერთი შეხვედრა. კერძოდ სტაჟირება არის ის საფუძველი და ის შესაძლებლობა, როდესაც ეს ჩვეულებრივი შრომის სამართლებრივი ურთიერთობა, თუმცა სტაჟირების დეფინიცია შრომის კოდექსში არ არის მოცემული, მოგეხსენებათ, და მე ცხოვრებაში შემოდრია ადამიანები, რომლებიც არა
თუ 6 არამედ 1 წლის განმავლობაში გადიან სხვადასხვა ორგანიზაციაში სტაჟირებას. ბუნებრივია ეს რეგულაცია და ამით ბუნებრივია სარგებლობს დამსაქმებელი და ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ ექსპლუატაციას ეწევა მისი შრომითი შესაძლებლობები და გამომდინარე. დიახ, ძალიან საინტერესო თემა, იმიტომ რომ ანუ გარდა იმ ტანსაცმელების მაღაზია ის ანუ ეს ერთი შემთხვევა მქონდა ძალიან ისეთი რა ქვია ყველაზე სტრესული რომ ყველაზე მეტად დამსტრესა. მოკლედ მუშაობდი ასევე მიმტანად ერთ-ერთ ძალიან სერიოზულ სასტუმრო ტაქსელში, რომელსაც ჰქონდა თავისი რესტორანი და მივედი პირობით, ანუ საკმაოდ მაღალი ხელფასის შემთხვევაში. არალურად თუ იმაგროულად? არა, ამის შემდეგ. აა, გასაგებია. და შემთხვევაზე საკმაოდ მაღალი, შემთხვევაზე საკმაოდ მაღალი ხელფასი. ოღონდ თავიდან იყო აუცილებლად გასავლელი სტაჟირება, რომელიც უნდა გაგრძელებულიყო რამდენიმე კვირა. კონკრეტულად ალბათ 3 კვირა იყო, თუ არ ვცდები, მე მგონი არ ვცდები. და 3 კვირის განმავლობაში მოკლედ სტაჟირებას გავდიოდი, ოღონდ როგორ სტაჟირებას იცით აი როს სწავლობ, იმიტომ რომ არც ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა რეალურად და ნუ მოკლედ რაც სტაჟიორი ქვია, რეალობა ის არის რომ აკეთებ უფრო მეც, ყველაზე მეც. და მე ნუ 3 კვირის შემდეგ მოხდა ისე რომ იცით რა არა ვარ კმაყოფილი და კარგად იყავით და რაღაცა და ანუ 3 კვირის განმავლობაში თითქმის ანუ კვირაში 5 დღე, 6 საათი ამ შემთხვევაში სტუდენტების ხმით ვისაუბრებ, ესე რომ ვთქვა. და ვიტყვი რომ ანუ 3 კვირის განმავლობაში 5 დღე 6 საათი რომ მუშაობ, ანუ ფიზიკურად ვერც უნივერსიტეტში დადიხარ, ვერაფერს ვერ აკეთებ. გადართული ხარ მთლიანად ამ სამუშაოზე, იმის გამო რომ მე გაგშტატონ და შემდგომ გქონდეს ხოლმე ანუ რისთვის მუშაობთ ხო სტუდენტები იდეაში, სტუდენტები მუშაობთ იმის გულისთვის, რომ ან გადავიხადოთ სწავლის საფასური ჩვენი, რასაც ეხლაც ვაკეთებ მე, ანუ მშობლების კისერზე ნამდვილად არ მინდა რომ ვიყო და მშობლებს არ მინდა რომ ვახდებინა ჩემი სწავლის ფული და ვაკეთებ თამას ხო რეალურად, რომ ანუ ვიმუშაოთ იმისთვის, რომ რაღაცაში გამოვიყენოთ ჩვენთვის, ანუ ამ შემთხვევაში მე ვამბობ რომ სწავლის ფულისთვის მჭირდება რაღაცა თანხა. უნივერსიტეტსაც რო ვერ აქვს ყურადღებას, იქ მე იქ უარს გეუბნებიან და აი ამ სამკვირიანი გამოშვების ხო აი გამოშვების რა შეიძლება რა აქვს აი ამ სამკვირიანი მუშაობის შემდეგ არ არის კმაყოფილი ვითომ თუ მართლა ანუ იგეგმება თუ არა, ანუ მართლა მაინტერესებს იგეგმება თუ არა, ან როგორც გავიგეთ თქვენ უკვე გადადგმული გაქვთ აქ ან ნაბიჯები, მაგრამ ანუ მაინტერესებს ანუ მართლა იგეგმება თუ არა, რომ სტაჟირება გახდეს ანაზღაურებადი, თუნდაც მინიმალ ანუ რაღაც მინიმალური მარტივად გზის ფული. გზის ფული, ელემენტარულად, რომელიც არც გქონდა. ნუ მე არ მქონდა. მე აბსოლუტურად გიპასუხებ, თქვენი პრობლემა არ ახალია და შესაბამისად საკანონმდებლო წინადადებაც სწორედ ამას გულისხმობს. კერძოდ, ჩვენ შევისწავლეთ არა მარტო ქართული რეალობა, არამედ წარმოქმნილი ამ ინიციატივაში 5 ქვეყნის გამოცდილება, მათ შორის წამყვანი ევროპული ქვეყნების, ყველა ქვეყანაში სტაჟირების ასე ვთქვათ, ზღვარი არის 6 თვიანი და 6 თვი არის ის გონივრული ვთქვათ შესაძლებლობა, როდესაც დამსაქმებელი და დასაქმებული თან ხვდებიან გააგრძელონ თუ არა საქმიანობა. გარდა ამისა, ჩვენი საკანონმდებლო წინადადება ეფუძნება იმ აუცილებელ პირობებს, როდესაც ბუნებრივია დასაბუთება ვრცელი აქვს და ამიტომ პრინციპების დონეზე მოგახსენებთ, რომ სტაჟირება არ ითვლება ჩვეულებრივ შრომით სამართლებრივ ურთიერთობად და ის არ ითვლება სტაჟიორს თუ პიროვნებას, მოქალაქეს შრომის სტაჟში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელია დაიდო სტაჟირების ხელშეკრულება, სადაც მხარეები კონკრეტულად გაწერენ შრომის სამართლებრივ უფლებამოვალეობებს. სტაჟირება თავისი ვთქვათ საქმიანობის ტიპიდან გამომდინარე, ხო სხვადასხვა შესაძლებლობაა, სხვადასხვა მიმართულება და დარგია, ხო? შეიძლება იყოს ანაზღაურებადი ან არაანაზღაურებადი, ეს არის ხარეთა თავისუფალი ნების გამოხატულების საკითხი. მეორე, არ უნდა აღემატებოდეს არავითარ შემთხვევაში სტაჟირება 6 თვეს და ნებისმიერ დროს 6 თვის განმავლობაში დამსაქმებელს აქვს უფლება სტაჟირების ხელშეკრულება გადაზარდოს ჩვეულებრივ შრომით ან გამოსაცდელ შრომით ხელშეკრულებას. გარდა ამისა, საკანონმდებლო დონეზე უნდა მოწესრიგდეს საკითხი იმის შესახებ, რომ სტაჟირება რა ვადაშიც არ უნდა იყოს ის მოქცეული და ფარგლებში,
ჩაითვალოს შრომის სტაჟი. Ეს არის ის მიდგომები, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთი ინიციატივას, რომელსაც საქართველოს პარლამენტი განიხილავს, ეს არის ის პრობლემა, რომელზედაც თქვენ მსჯელობთ, ეს არის სტუდენტების საშემოსავლო გადასახადისაგან გათავისუფლების საკანონმდებლო წინადადება. Მე მინდა სიამაყით განმოცხადო, რომ პარლამენტის განათლების კომიტეტმა მას ერთ ცალსახად ერთმნიშვნელოვანი მხარი დაუჭირა და ამჟამად საკანონმდებლო წინადადება გადაგზავნილია წამყვან კომიტეტში. ეს არის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი. მთავრობასთან გვაქვს გარკვეული კომუნიკაცია, ფინანსთა სამინისტროს გარკვეული მოსაზრება აფერხებს ბოლომდე საკითხის მიყვანას და მე ვსარგებლობ თქვენი ეთერით და მინდა რომ ეს საკითხი, რომელიც ესოდე მნიშვნელოვანია თავრობასა და ახალგაზრდობას შორის ინსტიტუციური დიალოგის თვალსაზრისით, აქ ახალგაზრდობის სააგენტოც შეიქმნა ცოტა ხნის წინ, ყველა ერთად ჩავერთოთ, რომ პრემიერთან კონდეს უშუალო კომუნიკაცია იმისთვის, რომ ეს მაინც მაღალ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას მოითხოვს. დიდი მადლობა, არჩილ, მადლობა, რომ არიან თქვენნაირი ადამიანები და მე მინდა ჩვენ მაყურებელს უთხრა, თუ თქვენ ხვდებით, რომ ირღვევა თქვენი უფლება, თუ თქვენ გინდათ ახალი სამსახურის დაწყება, აუცილებლად გაეცანით კონტრაქტს, რომელსაც გთავაზობენ. კიდევ ერთი რაც მე ხლა მოვისმინე და ჩემი აზრი გამოვიტანე, აუცილებლად დაინტერესდით, რატომ განთავისუფლეს თქვენი წინამორბედი თანამშრომელი დაკავებული სამსახურიდან, რადგან თუ ის მასთან შეიზღუდა შრომითი უფლებების, აუცილებლად თქვენთანაც შეიზღუდება და ნუ ფიქრობთ იმას, მე დავრჩები სამსახურის გარეშე, არა უშავს ამაზე ყველამ ერთად, ერთხელ და სამუდამოდ უნდა ამოვიღოთ ხმა, თუ იზღუდება ჩვენი უფლებები, ეს უნდა ვთქვათ, არ გადავრთოთ, მალე დავბრუნდებით.